გამარჯობათ, მოგესალმებით მეგობრებო ყველას და რა ხდება ოცნებაში, სასწაულები ხდება, დავიწყებ იმით, რომ პირველ რიგში გამოჯანმრთელებას უსურვებდი გულით რიჟვაძეს და აუცილებლად უნდა გადარჩეს ახალგაზრდა კაცია და ცოდუა სასიკვდილოდ, რა თქმა უნდა და რატომღაც მჯერა რომ აუცილებლად გადარჩება ეს ადამიანი. მაგრამ რა ხდება? ხო აქეთ რიჟვაძე თავს იკლავს, იქით ყოფილი ეკონომიკის მინისტრი ციხეშია, იქ ვიღაცები რაღაცებს იხვეწებიანო და რატომ ხდება ესეთი ამბები, ხო? რატომ ხდება და დავიწყოთ იმით, რომ დღეს საქართველოში ჩემი სუბიექტური აზრი ასეთია, გვყავს პრემიერი ირაკლი კობახიძე, ისეთი პრემიერი, როგორი პრემიერიც აქამდე არ გვყოლია. გონია რომ ყველაზე უფრო წესიერი ტიპია, ვინც კი დღემდე ყოლია და ყველაზე უფრო აზემოსული. შესაბამისად, კობახიძემ გაპრემიერების შემდეგ, ჩემი აზრით, ბატონ ბიძინა ივანიშვილთან გაიარა კონსულტაცია, მიუტანა ფაქტები, ის ფაქტები, რომელი ფაქტებითაც უტყუარად დგინდებოდა, რომ ღარიბაშვილი დაწყებული, რავი, სუსის უფროსით გაგრძელებული და გომელაური შინაგან საქმეთა მინისტრით დამთავრებული, ყველა ერთად იყვნენ გაღორებულები და ივანიშვილის ზურგს უკან მილიარდებს შოულობდნენ და ამ მილიარდების შოვნასთან ივანიშვილთან ხმები რომ მიდიოდა და რომ ეძახდა სათითაოდ გომელაურიდან დაწყებული, ლილუაშვილით დამთავრებული, ყველა არა ტყუილია და ნოდარა მელაძის მოგონილია და ნაცები იგონებენ და აქ ძნელია მერე ნაცები ზოგადად ხო 99 და 9% ტყუილს ლაპარაკობენ და მერე იქ 1% სიმართლეც რო თქვან აღარ გჯერა უკვე რა და ეგრეა რა და ამ ივანიშვილმაც იფიქრა რომ ალბათ რავი ამდენი გარეწარი ხო ერთად ვერ მეყოლებაო და ამდენი ყველა ერთად ესე ჩემ ნდობას ხო არა გააცრუებსო და ალბათ იჯერებდა რა მე იმის არ მჯერა რომ ივანიშვილმა არ იცოდა რომ ფულს შოულობდნენ ღარიბაშვილი და ეს ღარიბაშვილის სასწავლო მაგრამ მე დარწმუნებული ვარ რომ ივანიშვილისგან რისი უფლებაც ჰქონდათ მიღებული, იმაზე უფრო ბევრად მეტი მოინდომეს ბიჭებმა და მილიონი აღარ ეყოთ და მოუნდათ მილიარდი. და ბიძინას აღარ კითხეს, ისე გადაწყვიტეს, აი ყველამ ერთად პრემიერიდან დაწყებული სუსის უფროსით დამთავრებული, რომ მილიარდები ეშოვათ ჯიგრებს, ისე რომ ივანიშვილისთვის ეს ამბავი არ გაეგებინებ არ ემცნობათ და გადაწყვიტეს რომ დააგოიმებდნენ ივანიშვილს და მოატყუებდნენ და თვითონ არიან გოიმები. მაგალითად ღარიბაშვილი გოიმიროა მე პირადად მაშინ მივხვდი როცა ოცნების დროს დავბრუნდი შინაგან საქმეთა სამინისტროში და იქ იყო ღარიბაშვილი მინისტრი მაშინ და რა ქნა ვანოს ლუბიმჩიკები ვინც იყვნენ, აი ვანოს რომ ზედამთვარე ამოსდიოდა ტიპებზე, იმ ტიპებს დაალაგებინა სისტემა. ჭიკაიძე დანიშნა ქალაქის უფროსად, ჭიკაიძეს დაუნიშნა ვანოს ლუბიმჩიკები, ამ ვანოს ლუბიმჩიკებმა შენძრეულებმა ჭიკაიძე ჩასვეს მეშოკში და რაც უნდათ ის აკეთებინეს. თავიდან ბოლომდე ყველაფერს ისე აკეთებდნენ, როგორც უნდათ ნაცებს. ხო და მაშინ მივხვდი რომ გოიმი ტიპი იყო ეს ღარიბაშვილი. და ბოლო ჯამში ხო გამოდგა გოიმი და ყველაზე უფრო დიდი შეცდომა იქ დაუშვა და ყველაზე უფრო მეტად იქ იგოიმა ღარიბაშვილმა, როცა იფიქრა აი ბაჩიაშვილისავით, რომ ივანიშვილს რაღაცას მოატყუებდა და ივანიშვილს დააგოიმებდა. თვითონ არის გოიმი. ამას ეს რო იფიქრა, აი მაშინ იგოიმა ყველაზე უფრო მეტად. რეალურად ბიძომ არ უნდა აპატიოს ამათ ეს საქციელები და არც მგონია რომ აპატიოს და რა ვიცი ბიძო რო არ ყოფილიყო ეს ადამიანები საერთოდ ვინ იყო ვინ იცოდა ხო აი ან გომელაური ან ლილუაშვილი ან ღარიბაშვილი ხო და ღარიბაშვილმა ძალიან ბევრი შეცდომა დაუშვა ღარიბაშვილის შეცდომა იყო მაგალითად სოსო გოგაშვილი იგივე იოსებ გოგაშვილი მეხორცე იყო ტიპი მე არავის შეურაცხყოფას არ ვაყენებ
მაგრამ რაც იყო ეგ იყო, მეხორცე იყო და ეს მეხორცე დანიშნა სუსის უფროსის მოადგილედ და რა ვიცი, აი რა უნდა ვთქვა. ხო და გარდა გოგაშვილისა, მოკლედ კიდევ ძალიან ბევრი შეცდომა დაუშვა ღარიბაშვილმა და მთავარი შეცდომა ის დაუშვა, როგორც უკვე აღნიშნე, რომ ეგონა რომ ივანიშვილს რამეს მოატყუებდა, მაგრამ თვითონ დარჩებიან ახლა მოტყუებულებიც და მოტყნულებიც და ღირსებიც იქნებიან. მე მაგალითად მაშინ მივხვდი პირველად, რომ ივანიშვილს რომ ღარიბაშვილი თვალში აღარ მოსდიოდა და გაბრაზებული რო იყო ბიძო ღარიბანთ ბალღზე, მაშინ მივხვდი მე, როცა დაკითხვა რო იყო ივანიშვილის და იქიდან ღარიბაშვილზე რო ეკითხება ტიპი, თქვენი ხელის ბიჭიო, თუ როგორ მოიხსენიო და რო გაიცინა ივანიშვილს და როგორც გინდათ ისე მოიხსენიეთო, აი იქ მივხვდი რომ რაღაცა კარგი ამბავი არ ხდებოდა ღარიბაშვილის თავს და აგერ ფაქტია რომ თურმე მართლაც ასე ყოფილა. სხვა არ ვიცი რა თქვა, ყოჩახ ყობახიძეს ძალიან სწორად იქცევა, რა თქმა უნდა, არავის არ უნდა ქონდეს იმის უფლება რომ გადაიჯვან და რა ვიცი, ეშოვათ ის ცოცოტა რისი უფლებაც ჰქონდათ, ისე რომ არც სახელმწიფოს შეტყობოდა, არც ხალხის კეთილდღეობას და არც ნაცებს ალაპარაკო არ მიცემოდათ, მაგრამ არა, აი ეს უნახავმა რა ნახაო, კაი ნათქვამია რა და აი ამ უნახავებმა რომ გაუგეს გემო, რავი, გაცოფდნენ, გადაეკრათ ბინდი თვალებზე და გოიმის ფსიქოლოგია ეგ არის რა, რომ ვიფიქრეს, რომ ივანიშვილს დააგოიმებდნენ, ვინე ღარიბაშვილი რომ ივანიშვილს დააგოიმებს, ეგ არ 100-ჯერ რომ დაიბადოს და მოკვდეს ღარიბაშვილი და მე 100-მე ერთ-ერთ კიდე რომ დაიბადოს, აი ამ ერთი ცხოვრებით ნაცხოვრები ივანიშვილს ვერ მოატყუებს, შანსი არა და იგივე შემიძლია ვთქვა გომელაურზეც, ლილოაშვილზეც და ყველაზეც. ხო და იმიტომ არის რომ აი ზოგი თავს იკლავს, ეხა ზოგი რაღაც ციხიდან იხვეწება რომ ყველაფერს დავაბრუნებ, ოღონდ გამომიშვით და ზოგი იხვეწება რომ ყველაფერს მოვიტან, ოღონდ არ დამიჭიროთ. ასე რომ ძალიან სწორად იქცევა ყობახიძეც, ძალიან სწორად იქცევა ივანიშვილიც და იმედს ვიტოვებ, რომ მაგალითი ექნება შემდეგ მინისტრებს და თანამდებობის პირებს წინ, რომ თუ გაბედავენ და ქაქის ჭამას დაიწყებენ კოვზის მაგივრად ჩამჩებით, იგივე ბედს გაიზიარებენ, რა ბედშიც ჩავარდა ღარიბაშვილის კლანი თუ ძმაკაცები თუ ნათესაური თუ ვინც არის. ეს არის და ეს, ვისი თქმაც მინდოდა ქართულ ოცნებაში დაწყებულ წმენდასთან დაკავშირებით და აი ორივე ხელით მივესალმები ამ ამბავს. და კიდევ ერთხელ დავუწმუნდი, რომ კი ბიძინა ივანიშვილი ნამდვილად ჩემპიონია, ნამდვილად ყელია თავის საქმის და ნამდვილად მაგარი კაცია და აი ამ გოიმებმა ვერ შეაფასეს სწორად ივანიშვილის შესაძლებლობები და ივანიშვილის კეთილგანწყობა რაღაცა ბოროტად გამოიყენეს. ეგონათ, რომ აი ივანიშვილის კეთილგანწყობას სათავისოდ ისე გამოიყენებდნენ, რომ მოატყუებდნენ და შეურაცხყოფილს დატოვებდნენ იმ კაცს და შეურაცხყოფილებიც, მოტყუებულებიც და მოტყნულებიც დარჩნენ ბოლოს თვითონ. ეს არის და ეს.